დღეს არის კავკასიოლოგიური სახალხო უნივერსიტეტის ერთ-ერთი ღონისძიება. იმდენად წარმოჩენილები, იმდენად არაჩვეულებრივი კარგი სტუდენტები ყავს მთლიანად, რომ გაოცებული ვიყავით ერთ-ერთ კიდო. აი ამ ესე კარგში განსაკუთრებული კურდ-იაზიდები. თავიანთი ინტერესით კავკასიის რეგიონის მიმართ, თავიანთი სიწესიერით, თავიანთი დასწრებით, მონაწილეობის მიღებით, რომ ჩვენ ვთქვით, რომ იქნებ როგორმე მოვიდნენ ესენი, აბა და დავილაპარაკოთ ახლობლებს, ნათესავებს, რომ მშობლებს და დებს და ძმებს ენახა თუ როგორი კმაყოფილები ვართ ჩვენ და რა კარგად მუშაობენ ეს ჩვენი სტუდენტები. მესალმებით, მინდა მადლობა გადაწყვეტილ მოგზანებისთვის. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო კავკასიური სახლის თანამშრომლებს, ქაბატონ აირა გელაშვილს, ქაბატონ თამარ უჯულს, ბატონ მიხეილ და ასე რა თქმა უნდა სხვა. Наши волонтеры, владеющие английским языком, проводили курсы языка, также проводили тренинги на очень актуальные темы, такие как толерантность, такие как гендерные вопросы, дискриминация и так далее. Thank you.
მოგესალმებით უღალატ. კავკასიური სახლი ეს არის ჩვენი თბილისის ქურდი მოსახლეობის ჩობლიური სახლი. თუმცა რამდენიმე წლის წინ, როცა ჩვენს მოსახლეობას ძალიან გაუჭირდა და არ ჰქონდა არც კულტურის კერები, არც სხვა სამუშაო ოთახები, დაიშალა ჩვენი ანსამბლები, შესაძლებელი ადგილიც არ ჰქონდა, დახმარების ხელი გამოგვიწოდა კავკასიური სახლის დირექტორმა, ცნობილმა ქართველმა მწერალმა და საზოგადო მოღვაწემ ქალბატონმა ნაირა გულაშვილმა, ჩვენმა სიყვარულმა და დიდ პატივცემულმა ადამიანმა. თუ არა ქალბატონი ნაირა გულაშვილი, ალბათ ჩვენ და მე დღეს აქ არ ვიქნებოდი. მერტმა ქალბატონ ნაირა გულაშვილს, კავკასიური სახლის ყველა თანამშრომლებს ჩვენი მოსახლეობის სახელით დიდ მადლობას ვუხდით.